კორუფციის პრევენციის მნიშვნელობაზე პრემიერ-მინისტრმა აჭარაში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრისას ილაპარაკა. მთავრობის მეთაურის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსთან, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრებთან ერთად სახელმწიფო რწმუნებულებს, მერებს და საკრებულოების თავმჯდომარეებს შეხვდა. კორუფციასთან ბრძოლის გარდა განსახილველი საკითხები იყო მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები, სოციალური თემები, კოორდინაცია ცენტრალურ ხელისუფლებასთან. დაჯი ჩხიკვაძისა და ქეთი გრიგორაშვილის რეპორტაჟში. ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე კორუფციის პრევენცია, რეგიონების განვითარება, ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის კოორდინაციის მნიშვნელობა, სტრუქტურულ ერთეულებში ოპტიმიზაცია. ეს იმ საკითხთა ნაწილია, რაზეც პრემიერ-მინისტრმა ილაპარაკა. შეხვედრა სახელმწიფო რწმუნებულებთან, მუნიციპალიტეტების მერებთან და საკრებულოების თავმჯდომარეებთან შედგა. გამართულ შეხვედრას ესწრებოდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი და პარლამენტის თავმჯდომარე. ყველა მნიშვნელოვან საკითხს შევეხეთ, მათ შორის იმას, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს გრძელვადიან პერსპექტივაში მუნიციპალიტეტების განვითარება, გვქონდა საუბარი ოპტიმიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე, კოორდინაციის საკითხებზე, ძალიან მნიშვნელოვანია მჭიდრო კოორდინაცია ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება სამინისტროების მხრიდან ადგილობრივ დონეზე და რა თქმა უნდა აქ არის მნიშვნელოვანი მუნიციპალიტეტების ჩართულობა, ასევე შევეხეთ სოციალური დახმარების საკითხებს და ასევე ყურადღება გამომახვილეთ, რა თქმა უნდა, კორუფციის პრევენციის მნიშვნელობაზე. ამ კუთხით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა, როგორც მოგეხსენებათ, და მნიშვნელოვანია ბუნებრივია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზეც მაქსიმალურად შევძლოთ კორუფციული პრაქტიკის პრევენცია. შეხვედრაზე ერთ-ერთი ძირითადი საკითხი მუნიციპალიტეტების გრძელვადიანი განვითარების გეგმა იყო. პრემიერ-მინისტრის ინიციატივის განხორციელების პროცესს, ფასილიტაციას რეგიონული განვითარების სამინისტრო უწევს. ყველა იმ საჭიროებას, რომელიც მუნიციპალიტეტში არის, ვერ დაფარავს ადგილობრივი რესურსები, სწორედ ამიტომ უახლოეს მომავალში გადაიგზავნება გრძელვადიანი სამოქმედო გეგმები დარგობრივ სამინისტროებთან, მოხდება შეჯერება და სინქრონიზება თვითმმართველობის გეგმების და დარგობრივი სამინისტროების გეგმების შემდეგ უკვე გადაინაცვლებს პროცესი ისევ მუნიციპალიტეტში, მოხდება გრძელვადიანი სამოქმედო გეგმების მოსახლეობასთან ერთად საჯარო განხილვები და ბოლოს საკრებულოზე დამტკიცება. ყურადღება გამახვილდა იმ საკითხზეც, რომ ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის კოორდინაციის გაძლიერება პირდაპირ კავშირშია მოსახლეობის კეთილდღეობაზე და მზარდ ეკონომიკურ განვითარებაზე. შევეხეთ მუნიციპალიტეტებში აუცილებელ განსახორციელებელ ოპტიმიზაციის პროცესს და კოორდინაციის უფრო მეტად გაძლიერებას ცენტრალურ და ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის, რათა საკითხების გადაჭრა უფრო სწრაფად და ეფექტიანად განხორციელდეს. დავგეგმეთ ის პროექტები, რომელიც მათ შორის მოსახლეობის ძალიან დიდი ხნის მოთხოვნა, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქალაქების და სოფლების განვითარება გადავიდეს ახალ ეტაპზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კოორდინირებულად ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ჩვენ ვიმუშაოთ ამ პროექტების ხარჯ-ეფექტიანობის გაზრდაზე და რა თქმა უნდა ხარისხის მნიშვნელოვან შენარჩუნებაზე და შესაბამის ვადებში ამ პროექტების განხორციელებაზე. მსგავსი შეხვედრები მნიშვნელოვანია ჩვენი ხალხისთვის, ადგილობრივი საზოგადოებისთვის, მზარდი ეკონომიკური განვითარებისთვის და ამავდროულად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობისთვის. ხალხთან მჭიდრო კომუნიკაციის პროცესში თვითმმართველობების როლზე ამახვილებენ ყურადღებას დეპუტატები. თვითმმართველობა ეს არის ხელისუფლება, რომელსაც ყველაზე აქტიური და მჭიდრო კონტაქტი გააჩნია ჩვენს მოქალაქეებთან, ქალაქად თუ რეგიონებში და გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, სახელმწიფოც განსაკუთრებით ყურადღებას აქცევს თვითმმართველობის არა მარტო ინსტიტუციურ განვითარებას, არამედ მისი ფინანსური შესაძლებლობების გაზრდას, მისი, ასე ვთქვათ, ინსტიტუციური ზრდის მიმართულებით, ანუ რას გულისხმობ ამაში, რომ ყველა ის სახსრები, რომელიც არის მიმართული თვითმმართველობისაკენ, იყოს გამოყენებული მაქსიმალურად ეფექტურად. საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად შეხვედრაში მონაწილეობდნენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეები.